დღევანდელ შეხვედრის მიზანი სწორედ ეს არის, რომ ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს, რაზე ზრუნავს დღეს სასახლე, რა სერვისების გაწევის საშუალება გვაქვს და მომავალ წელს რას გეგმავთ. Ам хрив пикропро ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები იქნება, განსაკუთრებით სასახლის იუბილის აღნიშვნა, მუზეუმის გაკეთება, პლანეტარიუმის პროექტი, ფოლკლორული დათვალიერება, პიონერ ფილმი, მზიურის რებრენდინგი, ძალიან ბევრი მიმართულებით გვაქვს გახსნილი მუშაობა. ძალიან მნიშვნელოვანია ამასთან ერთად ასევე, რომ ნელ-ნელა დაიწყოს სასახლის მატერიალურ-ტექნიკური გადაიარაღების და адаптациების პროექტიც, რადგანაც ინკლუზივს და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებსაც მოვემსახურებ. დადის 4000 ბავშვი, ეს მრავალფეროვანი სწავლების პროცესია, სკოლის გარეშე მუშაობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ქუჩას მოწყვეტილი ბავშვები, ინტერესიანი ბავშვები, ბავშვები, რომელსაც ძალიან დიდი მომავალი აქვთ, ჩვენ ასე ვთვლით, რომ ასე იქნება კიდევაც, და ამის უფლებას მაძლევს ის, რომ ამ კედლებში გაიზარდა ძალიან ცნობილი საქართველოსთვის ამაყო ადამიანები. პრაქტიკულად ეს არის საგანძურის ადგილი, სადაც ბავშვებს აქვთ დიდი საშუალება, რომ თავისი ცოდნა, თავისი ინტერესები რაც შეიძლება გაზრდონ. Thank you.